თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში ნუნუ დუღაშვილის შემოქმედების 25 წლისადმი მიძღვნილი კონცერტი გვიყვარდეს საქართველო გაიმართება. საღამოს დასასრულს კომპოზიტორს ვარსკვლავს გაუხსნიან. კონცერტში მონაწილეობას ქართული, ესტრადის, სხვადასხვა თაობის ვარსკვლავები მიიღებენ. Რეპეტიცია ოპერისა და ბალეტის სიმფონიური ორკესტრის თანხლებით გაიმართა. საღამოზე ორკესტრთან ერთად ჯაზ ბენდიც დაუკრავს. კონცერტისთვის მზადება ემოციური და შთამბეჭდავი იყო. მისი შემოქმედება ქართველი მსმენელისთვის კარგადაა ცნობილი. ნუნუ დუღაშვილის სიმღერები ქართველი კლასიკოსების ლექსებზეა შექმნილი და ყველა თაობის მომღერალი ასრულებს. ამ ბედნიერი ვარ, რომ მიწევს ამ საღამოში მონაწილეობის მიღება. Მემღერი ძალიან ძველ სიმღერას. არის ისეთი ჯაზური კომპოზიცია, ვაკეთებ თანხლებური ვერსია იქნება. ერთ-ერთი კარგი ულამაზესი სიმღერის შესრულება მომიწია, რომელიც არის სიმღერა ბათუმზე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან თბილი და კარგი საღამო ელოდება მსმენელს და მაყურებელს. გარდა საესტრადო სიმღერებისა დაწერილი აქვს საფორტეპიანო, სავიოლინო და საორკესტრო პიესები. აგრეთვე შექმნილი აქვს მუსიკა ფილმებისთვის. მთელი ცხოვრება ვარსკვლავით დადის, იმიტომ რომ მისი სიმღერები ყველა ჰიტია და მეძლევა საშუალება, რომ ამ საღამოში შევასრულო მისი ერთ-ერთი საყვარლესი სიმღერა. არაერთი პოპულარული სიმღერის ავტორი თავადაც შესანიშნავი შემსრულებელია. 4 მაისს კონცერტზე გვიყვარდეს საქართველო ნუნუ დუღაშვილი მიხაგელაშვილის ლექსზე დაწერილ ახალ სიმღერას თვითონ შეასრულებს. ძალიან დიდი სიყვარულით ამზადებენ. ჩემგან დაუკითხავთ, ეს არის ამან ცოტა აღმაფრთოვანა, იცით? ესე იგი, უნდა ჩემი მუსიკა ვიღაცას ახსოვს ახალგაზრდას და ყველაზე მეტად ის არის სასიამოვნო, რომ ახალგაზრდები არიან. საქართველოს ხელოვნების დამსახურებულ მოღვაწეს, აკაკი წერეთლის სახელობის პრემიის ლაურეატსა და ღირსების ორდენის კავალერს ვარსკვლავს 4 მაისს გაუხსნიან.